Ну, ყოველთვის შევარდნაძეს ჰქონდა ისე, ყოველთვის უქმნიდა დისკომფორტებს, ასე ვთქვათ, ზურას, იმიტომ რომ სულ ყოველთვის ყავდა ვიღაცა კონკურენტი და რაღაცა ესე. ვინ იყო ზურას კონკურენტები? ინტრიგა ყოველთვის იყო. სხვადასხვა დროს ვინ იყო კონკურენტები? გიორგი ჟორჟოლიანი იყო რაღაც მომენტში, მე ვახტანგ რჩეულიშვილი იყო რაღაც მომენტში ვაჟა ლორთქიფანიძე და რაღაც ეს ურთიერთობები იძაბებოდა ხოლმე დროდან დრო. ამ ხალხთან როგორი ურთიერთობა ჰქონდა თვითონ კონკურენტებთან? ზურას. რა ვიცი, მაშინ კიდე არ ნუშილიდან ალბათ ნერვებს, მაგრამ მე თუ გაიხსენებ და ვახტანგ რჩეულიშვილს გალახვას რო უპირებდნენ, ზურა რო გადახტა და გამოარჩი, მანქანა რო გადახტა და გადაარჩი. ანუ ის იყო რა, ძალიან ადამიანური იყო ძალიან. შევარდნაძე რატო გამოუცხადა ასენდობა? ფაქტობრივად ძალიან ახალ ადამიანს ქართულ პოლიტიკაში, რომელსაც წინა ცხოვრებიდან არ იცნობს. მაშინ როდესაც ამდენი პარტიული ფუნქციონერი მოძრაობს შევარდნაძის გარშემო და დარწმუნებული ვარ პარლამენტის თავმჯდომარეობას ძალიან ბევრი და თან ხდებოდა. ო, ეს მე მგონი შევარდნაძის სასარგებლოდ მეტყოლებს, ну ძალიან გახსნილი აზროვნება, სოფლიო პოლიტიკის ძალიან კარგი ცოდნა, მერე მისი ხასიათი, ეს უშიშარი ხასიათი, რომ არაშინო და გვერდზე ჭკვიანი ადამიანის, ნიჭიერი ხალხის ახალგაზრდის არაშინო და რაღაცნაირად ეს ხუთი წელი იყო ძალიან ეფექტური შევარდნაძესა და ზურას შორის თანამშრომლობის თვალსაზრისით და ქვეყნისთვისაც, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რაღაცები დაალაგდა. შევარდნაძესთან როგორი წება გაუცხოება? 95 წელს შევარდნაძე ფაქტობრივად მთლიან ფსონს ჩამოდის ზურაზე. 95 წელსაც და 99 წელსაც პრაქტიკულად მთლიანად ზურაზე აკეთებს აქცენტს. ეს წელია, როცა ევროსაბჭოში მიგვიღეს. ესე იგი 95-ში გახდა პარლამენტის სამჟავო, 96-ში უკვე განაცხადი ჰქონდა შეტანილი ევროსაბჭოში გაწევრიანებაზე. ძალიან ინტენსიური იყო ეს ურთიერთობები და ზურა ამ ურთიერთობებს ყოველთვის იყენებდა როგორც მექანიზმს, რომ რაღაც რეფორმები ჩაეტარებინა. პრობლემები ჩდება მაშინ, როდესაც ესე იგი უკვე მომწიფებულია ეს რეფორმები, ანუ ხედვა ზურას აქვს, რა უნდა გაკეთდეს, როგორ უნდა გაკეთდეს, მაგრამ რეალურად ვეღარ აკეთებს. აი 99 წლიდან ეს კრიზისისკენ წავიდა და ქვეყნის განვითარებასაც ეს დაეწყო. ანუ რატო ხდება თქვენი აზრით, შევარდნაძეში რა იცვლება? ან ზურაში რა იცვლება? ეს კარგი ურთიერთობა რაღაცნაირად შევარდნაძეში, ხო, ну აი რაღაც მომენტში ზურასთვის მნიშვნელოვანი ხდება, რომ განვითარება, დემოკრატიული რეფორმები გაგრძელდეს და შევარდნაძე რაღაც მომენტში უფრო აი თავისი გარემო იმ გარემოცვისკენ იხრება, რომელიც უფრო კონსერვატიულია და უფრო ფრთხილად უყურებს ამას ყველაფერს. 99 წლიდან ეს განსაკუთრებით გამოჩნდა, კი ბატონო. და 99-დან უკვე ჩანს, რომ შევარდნაძე რაღაც იმ იდეალებს, რომელიც დასავლეთისკენ სწრაფად ეხება, კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს? დასავლეთისკენ სწრაფვას არ ვიტყოდი, მე უფრო ვიტყოდი იმას, რომ ის რეფორმები, რომელიც ქვეყანაში უნდა ჩატარდეს, რომელიც განსაკუთრებით კორუფციას შეეხება, ის ამ ნაბიჯების გადადგმას არაპირებს და რაღაც მომენტში ეს უკვე ძალიან აშკარად ჩნდება, რომ და ზურა რაღაცნაირად არ გარანტორი არის ამ განვითარების და მას უწევს, რომ რაღაცა უკვე დისტანცირება გააკეთოს. თან ამ დროს უკვე სააკაშვილი უკვე საკმაოდ გააქტიურებულია, უკვე ქუჩისკენაც არის წასული. და აი რაღაცა უკვე ზურას უწევს, რომ თავისი ახალი გზა გამოკვეთოს. აი თუ გახსოვთ 2001 წელს, როცა გადადგა ზურა. ამიტომ ეს პროცესი მიდის, რაღაც რა ხდებოდა, ხო? შევიდნენ რუსთავი ორში. და
რაღაც უკვე დამოუკიდებელ ტელევიზიას დაეუმუქრნენ და მე რაღაცა ეს ალოვანები ძალიან ასე ვთქვათ გააქტიურებულები იყვნენ. Ну, შევარდნაძემ ამაზე არ მისცა ესეთი ადეკვატური რეაქცია. Да ხალხი კიდე ხალხის დამოკიდებულება უკვე გამოკვეთილი იყო, იმიტომ რომ ქუჩაში უკვე მიტინგები მიდიოდა, მახსოვს რომ ზურა გამოვიდა 2000. ერთ წელს მიტინგზე უკვე უყუროდნენ გადადექი გადადექი. ზურას, რომელიც პრინციპში ყოველთვის იყო რეფორმების ლიდერი. მაგრამ ისინი მოითხოვდნენ უკვე ამ რეფორმების შესრულებას. უკვე 2001-ში უკვე ესე გაწელილი იყო შევარდნაძის მართველობა. რაღაცა ბევრი კარგი გაკეთა, მაგრამ ბევრი გასაკეთებელი იყო და ის ჭირდებოდა ხალხს. თქვენი აზრით, შევარდნაძესთან საერთო ენა რატო ვერ იპოვა, რა შეუშალა ხელი იმაში, რომ შევარდნაძე საიტგენს თავის ძველი გუნდელებისგან გადაიხარა. Ну, ზურა ამ შემთხვევაში საკმაოდ ისეთი უკვე ავტორიტეტული ადამიანია. შევარდნაძეს კარგად იცნობს. მაგრამ ამის მიუხედავად ერთმანეთში ვერ ლაგდებიან რაღაცნაირად ეს ორი ადამიანი, რომელსაც თვითონ საუბარი არ უნდა ეშლებოდეს და არც უნდა უჭირდეს ნებისმიერ სიტუაციაში. მე ვფიქრობ, რომ რაღაცა ასაკობრივი ცვლილებები ხდება ადამიანში, რომელიც ხასიათს უცვლის და უფრო რაღაცა უნდობლობა გაუჩნდა შევარდნაძეს და უფრო მე ესე ვხსნი.